მოგესალმებით ეთერში ეს დასუტილვის საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარს იახლებს მარიამ გაგუაგაცნობთ. Საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებით რუსეთის მუდმივი თავდასხმა უკრაინის ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაზე მილიონობით უკრაინელისთვის დამანგრეველ ჰუმანიტარულ კრიზისს იწვევს. Ამის შესახებ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ტვიტერში დაწერა. Ეს მიუღებელი ომის დანაშაულებებია, რომელთა სამიზნეც მშვიდობიანი მოსახლეობა. Საქართველო განაგზობს მტკიცე და ძლიერი უკრაინელი ხალხის თანადგომას, წერს პრეზიდენტი. Eutos sa parlamento asamblea și Საქართველოს parlamentis mudmiu mokmedi delegaciis წევრმა Europastan integraciis komitetis თავმჯდომარე Maka Boჭორიშვილმა Eutos sa parlamento asambleis საშემოდგომო სესიაში მონაწილეობა მიიღო. Ინფორმაციას Საქართველოს parlamenti აგრძელებს. Მათი ცნობით სიტყვით გამოსვლისას Maka Boჭორიშვილმა მეზობელი სახელმწიფოებისადმი რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შედეგებზე ისაუბრა და აღნიშნა რომ რუსეთის ქმედებები წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო სისტემას და ევროპული უსაფრთხოების arhitectura საფრთხეს უქმნის. Europastan integraciis komitetis თავმჯდომარემ რუსეთის აგრესიის შესაჩერებლად საქართველოსა და უკრაინისადმი საერთაშორისო მხარდაჭერის მნიშვნელობა ხაზგასმით აღნიშნა. Momdomno წლის დამტკიცებული ბიუჯეტი არსებითად იქნება მორგებული იმ გამოწვევებზე, რაც დედაქალაქისთვის აქტუალურია. Ამის შესახებ თბილისის საკრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარემ ირაკლი ხელაძემ დედაქალაქის 2023 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვისას განაცხადა. Როგორც მან საკრებულოში მიმდინარე სხდომაზე აღნიშნა, მომავალი წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტის მოცულობა 1,428,775 ლარს შეადგენს, რაც მიმდინარე წლის პირველი იანვრის მდგომარეობით დამტკიცებულ ბიუჯეტს 133 მილიონი ლარით აღემატება. მისი თქმით, მისასალმებელია ის ფაქტი, რომ ზრდის ტენდენცია კვლავ შენარჩუნებულია. Თბილისის საკრებულოში ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის ანა გოგოლაძის განცხადებით, ბიუჯეტი, რომელიც დედაქალაქის მთავრობამ წარადგინა, შარშანდელი ბიუჯეტის ინერციით გაგრძელდება. Როგორც მან თბილისის საკრებულოში აღნიშნა, არსებული გამოწვევები დედაქალაქის 2023 წლის ბიუჯეტის პროექტით კვლავ მოუგვარებელი რჩება სხვა ყველა მიმართულებით. Leos lideri Mamuka Khazaradze Facebook-ში ვიდეო მიმართვას აგრძელებს და ამბობს, რომ საქართველოს 5 წელიწადში განვითარებულ და წარმატებულ ქვეყნად აქცევს. Მისია უნდა დავიბრუნოთ საქართველოს გარეშე არაფერი მნიშვნელოვანი სამეზობლოში და რეგიონში არ უნდა ხდებოდეს, აცხადებს Khazaradze. Leos ლიდერის თქმით, ქვეყანაში უნდა დაბრუნდნენ უცხოეთში მომუშავე წარმატებული ადამიანები, რომლებიც მომავლის პროფესიებში მუშაობენ. Შეხვედრა ჰქონდა პორტუგალიის პარლამენტის თავმჯდომარესთან, საგარეო ურთიერთობათა და ევროპულ საქმეთა კომიტეტის წარმომადგენლებთან. Გვაქვს აბსოლუტური მხარდაჭერა პორტუგალიის პარლამენტის წარმომადგენლების მხრიდან. ჩვენთვის საინტერესოა მათი დახმარება და გამოცდილება. მნიშვნელოვანია ის მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ მათგან ვგრძნობთ. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, რომელიც საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად ვიზიტით პორტუგალიაში იმყოფება. მისი თქმით, შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოს მიერ 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესს. ისაუბრეს პორტუგალიის ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, პორტუგალია საქართველოს მნიშვნელოვანი პარტნიორია. მისი თქმით, მხარეები შეთანხმდნენ, რომ პარლამენტებს შორის ურთიერთობა კიდევ უფრო ინტენსიური გახდება. Საქართველოს სავაჭრო პალატა შტუტგარდის სავაჭრო პალატის მხარდაჭერით ქართული საწარმოების ინფრასტრუქტურების გადამზადებას და მათთვის გერმანული გამოცდილების გაზიარებას იწყებს. Სავაჭრო პალატის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, პროგრამის ფარგლებში ღონისძიება გახსნეს სავაჭრო პალატის პრეზიდენტმა გიორგი პერტაიამ და საქართველოში გერმანიის ელჩმა პიტერ ფიშერმა. აღნიშნული პროგრამა ითვალისწინებს ტრენინგ კურსებს ინსტრუქტორებისთვის, რომლებიც ქართულ საწარმოებში პროფესიული სწავლების პროცესს წარმართავენ. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამუგია საქართველოს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიის წევრებს შეხვდა. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოს სოფლის მეურნეობის დარგში არსებულ წინსვლას, მიმდინარე პროექტებს და კონკრეტული მიმართულებით გამოწვევებს. შეხვედრაზე ოთარ შამუგიამ აღნიშნა, რომ სოფლის მეურნეობის და ზოგადად დარგობრივი განვითარება მეცნიერული კვლევების და ანალიზის გარეშე წარმოუდგენელია. შესაბამისად, მისი თქმით, უმნიშვნელოვანესია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და საქართველოს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიას შორის აქტიური თანამშრომლობა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს.
Rusetis mier criticul infrastructurăze tavdashmis ganhorțile bișe de gad ucrainis de decalat Kievis de ahlobit ormuțdati procenti electroenergie scareșia dar cenili. Amișe sahab Kievis sa caloco samhadro administrația iuțcaba. Matiu etsnobit sklismit odeba sula tahat genelia de sagangeba situația bisam sahuris echipajabi strapad mușoben calak și gatpobi sistemi sahsat genet. Snobisatuis otxabat rusetis mier criticul infrastructurii subiect abze ganhorțile bulma tavdashmam ucrainis electrosad curabis umite sobis roibiti gatișo gamoițuia ris ședegadat mosakhleobis umravlesoba electroenergiis garișe darcha. Gaertsianebuli samepos tavdatsvis ministri Ben Uolesi atxadebs rom ukrainelma samkhedroebma unda ganagrzon shetela zamtarshi rata brzolis velze tavianti upiratesobit isargeblan. Rogorc Uolesma ganatskhada soret aset rchevas misemda tavis ukrainel kolegebs romlebsats titkmis qovel qvira esaubreba. Ukrainelebis tsvrtnis aghtsurulobisa da mati piradi shemadgelobis magali kharisxis upiratesobebis gatvalisinebit demoralizebuli tsudat gatvrtnili da arasakmarisi aghtsurulobis mkone rusebis tsineagde Ucrainist interesia și inerciunos impulsi zamtarși, ca ne mărta britanelma ministrma. Ჩვენunda David Brunot ხველა მიცა, მიმაჩნიანობ ბრძოლის ველი არის გზა, როდესაც არ არსებობს დიპლომატია. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა. Თუ შენს მიცას სრულად ვერ დაიბრუნებ, ომი უბრალოდ გაყინულია. Მისი განახლება დროის საკითხია, აღნიშნა მან. Მისი თქმით, ყირიმის საკითხი საერთაშორისო დღის წესრიგში დგება. Მესმის, რომ ყველა დაბნეულია შექმნილი სიტუაციით და იმით, რა ბედი ეწევა ყირიმს. Თუ ვინმე მზად არის შემოგთავაზოს გზა ყირიმის დეოკუპაციისკენ არასამხედრო გზებით, მე მხოლოდ მომხრე ვიქნები. Მან ასევე ხაზი გაუსვა, რომ თუ გადაწყვეტა არ მოიცავს დეოკუპაციას და ყირიმი რუსეთის ფედერაციის ნაწილია, არავინ უნდა დაკარგოს დრო ამაზე. ეს დროის გარკვეულია. Ახლა კი გაგაცნობთ ამინდის პროგნოზ. აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი. რაც შეეხება ცალკეულ ქალაქებს, სოხუმსა და ბათუმში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება. ჰაერის ტემპერატურა შესაბამისად 18 და 21 გრადუსი იქნება. ასევე უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი ოზურგეთშიც. ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში 18 გრადუსს მიაღწევს. ნაწილობრივ მზიანი ამინდი იქნება ზუგდიდში. ჰაერის ტემპერატურა 20 გრადუსამდე დათბება. ქუთაისში ღრუბლიანი ამინდს ვარაუდობენ სინოპტიკოსები. Haris temperatura იქნება 18 gradusi. Bakurianshi haris temperatura 6 gradus miaghzavs. Dghe unalekot chaivlis. Natsilobri mziani amidi ikneba Borjomshi. Haris temperatura 13 gradusi ikneba. Potshi sinoptikosebi umetesad ghrubliani amids varaudoben. Haris temperatura 20 gradusamde datpeba. Rustavshi dghe unalekot chaivlis. Haris temperatura ki 14 gradusi ikneba. Telavshi natsilobri mziani amidia mosalodneli. Dghes ganmulobashi haris temperatura 15 gradus miaghzavs. Ჩეხები ჩვენს დედაქალაქს თბილისში მზიანი ამინდი იქნება. ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსამდე გადდება. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.